კოალიცია ქართული ოცნების წევრები ზურაბაბაშიძე და გურა მოდიშარია ისინი სამგორის რაიონში საერთო საცხოვრებელში ჩასახლებულ დევნილებს შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი თემა დევნილთა პრობლემები და მომავალი საპარლამენტო არჩევნები იყო. მათ მოსახლეობას კოალიციის პროგრამა და სამოქმედო გეგმები გააცნეს. Twamet itlelia me khar qopilovat samtsokharot ro bevri guakh aseti kompaktur tsentra tsodebuli shenobebis sadas devnelebis khovroben magram teli es 20 tseli rats akharia 29 tseli mati problemebis mogvareba arada arikna arian srulad mitovebulebi ara akt is quratgeba romelis pirvelishi matchirdeba ertia problemebis gadachra meoria adamianer quratgeba romelis adamianebi natkhonda imsakhureben romelis aklia ena gamondinare ეს ყველა ის შეხვედრა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ხვდებით ჩვენ თანამემამულეებს და ჩვენ მოქალაქეებს. რა თქმა უნდა, მათი ენთუზიაზმი და განწყობა იმისა, რომ ხელისუფლება შეიძლება ესე ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ეს ძალიან სტიმულს გვაძლევს, მაგრამ ამავდროულად პასუხისგებლობას. ზურაბაბაშიძე წარმოადგენს ისეთ გუნდს, რომელიც შეძლებს აი ამ რეჟიმის შეცვლას და ჩვენ ყველა ერთად დავდგებით აი ამ საქმის გასახორცვლებლად და ვიბრძოლებთ საქმის ბოლომდე მისაღვანად.